გამარჯობა მეგობრებო, მოდით შევარჩიოთ ფრჩხილები. ოღონდ მე მგონი არა მანიკიური, არამედ ფრჩხილების მდგომარეობას ვთქვათ. კაი, ფრჩხილები დავარქვათ და იყოს, რა თქმა უნდა, ლაიქი დააჭირე, სანამ დაიწყე ყურება და გამოგვიწერე. ძალიან მარტივია. აბა, წავიდა. მე მომწონს. მეორეზე. ლამაზია, ოღონდ ჩემთვის ნამედანი გრძელია. რავი, მეოთხეზე. არა უშავს. აუ არა, ეს გაკეთებულია, მაგრამ ძალიან ცუდად არ მომწონს მეათეზე. ხა მეათეზე რატო დავსვი, ხო უფრო კარგი, უფრო ცუდებიც იქნება დარწმუნებული ვარ. პირველზე კარგია, ნამდვილად ფორმაც მომწონს. არა, მისახედია, ნამდვილად რაღაცა ცუდი ფორმა აქ არ უხდება თითებს მეშვიდეზე. ო, ძალიან უყვარს ოქროულობა და ბიჟუტერია. ესე იგი, ესეთი გოგოა ძალიან ბრანჭია. მერვეზე. ისე რა, ძალიან ისე რა. აუ, ბოლო თითი სასწაულია კათითი რატო? ისევ ოქროულობის მოყვარე, ოქროსფერის მოყვარული და მეხუთეზე. ესეც ძალიან ცუდად გაკეთებულია, თითქოს მე ექვსე კლასელი ხარ და ახლა სწავლობ ჩხილების დაკრასკას. დაკრასკვას. მოკლედ, პირველი, მეორე, მესამე, მეოთხეც კარგი იყო, დანარჩენები არ მომეწონა. ბევრი ლაიქები და კომენტარები ერთად ნახოთ მეორე ნაწილში რა ხდება, მეც ძალიან მაინტერესებს და აუცილებლად გამოიწერე და დაგვილაიქეთ დროებით.